Kaukasia. Problemebi, riskebi da gamotsovebi. Radio Georgian Times-i tsarmogidgent. Mamuka Areshidzis saavtoro gadatsemas Kaukasiuri aktsentebi. Მოგესალმებით, ვიწყებ ჩვენ გადაცემას. Მე გახლავართ მამუკა არეშიძე. Ჯერ პირველად რიგში გილოცავთ ამ ახალ წელს, ახალი წლის დადგომას, გილოცავთ შობას, ყველა დღესასწაულს მოკლედ, რომელიც მოჰმაც გაიარა დღეების განმავლობაში. Ჩვენ დეკემბრის ბოლოდან აღარ შეხვედრივართ და ამიტომ დღეს პირველი შეხვედრაა და ამიტომ ვაძლევთ ჩემ თავს ამის უფლებას, მოლოცვის უფლებას. ამასობაში ძალიან ბევრი რა მოხდა და ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ის ჩვენთვის არის პოლიტიკური ცვლილებები, რომელიც ქვეყანაში მოხდა და ის გლობალური ცვლილებები, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში ხდება, რადგან საქართველოს და ამერიკის შეერთებული შტატების ბედი ისე მოხდა, რომ უაღრესად არის დაკავშირებული ერთმანეთთან. ახლა შეიძლება ამერიკელის რიგითი ამერიკელისთვის ეს არაფერს ნიშნავს და რიგითი ქართველისთვის საკმაოდ ბევრის მანიშნებელია. მოკლედ ასეა თუ ისეა, აი ამ თემებზე ვიმსჯელებთ, გარდა ამისა, რასაკვირო როგორც ყოველთვის გეოპოლიტიკურ ვითარებაზე, რომელიც ქვეყანაში, რომელიც რეგიონშია შექმნილი და იმ ცვლილებებზე, რაც ხდება. თქვენ როგორც ყოველთვის შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ, თქვენი აზრი გითხრათ, კითხვა დაგვისვათ, თუ შევძელით და პასუხის გაცემა, თუ ღმერთმაკნა და პასუხის გაცემა შევძელით, ხო კარგი, თუ არა და თუ ყოველ შემთხვევაში კითხვის დასმა მაინც დარჩება. დავიწყოთ ამერიკის შეერთებული შტატებში მიმდინარე პროცესებით. ახლა ჩვენი ეთერი იმის საშუალებას არ გვაძლევს, რომ ხანგრძლივად ვისაუბროთ ამ თემაზე, მაგრამ მე შემიძლია უბრალოდ შემი აზრი მოგახსენოთ რამოდენიმე მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით. ამერიკის შეერთებული შტატები ამისკენ მიდიოდა. იქაური პოლიტიკური ისტებლიშმენტი ამ დღისთვის მიდიოდა. საბოლოო ჯამში ეს ალბათ დასრულდებოდა იმით, რაც დასრულდა, თუმცა პროცესი დასრულებული არ არის. გულისხმობ კაპიტოლიუმ მიშტურმს და შემდგომში დღეს მიმდინარე პროცესებს, რაც საზოგადოება უაღრესად დაპირისპირებულია ერთმანეთს. აქ უკვე იმაში არ არის საქმე, ტრამპი დარჩება თუ არ დარჩება, თუ ბაიდენი, ეს ყველაფერი არის მეორადი. მთავარი არის საზოგადოებაში გაჩენილი უზარმაზარი ნაპრალი, რომელიც თითქმის ღრმავდება. დავიწყოთ იმით, რომ უამრავი სპეციალისტის აზრით ამერიკის შეერთებულ შტატებში არსებული საარჩევნო სისტემა უაღრესად პრომოჭმულია. თავის დროზე ეს სისტემა შეიქმნა ესეთი უაღრესად დემოკრატიული პრინციპებიდან გამომდინარე, თუმცა პატარა ნაღმი ჩადებული იყო მაინცში, ის ნაღმი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ზოგიერთ შტატს გარკვეული დამსახურების გამო ვაშინგტონის წინაშე უფრო მეტი პრივილეგია ჰქონდა, ვიდრე სხვა დანარჩენ შტატებს რიგი მიზეზების გამო. Ну, გარდა ამისა, ამ როცა შეიქმნა საარჩევნო სისტემა, უკვე 200 წელი ეს სისტემა მუშაობს, ამერიკის შეერთებული შტატები ჯერ კიდე არ იყო ყველა შტატი, რომელიც დღეს არის, მაშინ არ იყო ასეთი რაოდენობის შტატები, ესე იგი პლუს პრივილეგირებული შტატები მოგახსენეთ, რომელსაც საარჩევნო სისტემაში ხმის გადამწყვეტი უფლება აქვს, ხმოსნების მეშვეობით, როგორც არის ფორმა. საერთოდ ფორმა, კიდევ ერთხელ მეორებ, როგორც ჩანს, თავის დრო მოჭამა და დღევანდელი ტექნოლოგიის პირობებში ამ ფორმის შინაარსიდან გამომდინარე ძალიან მარტივია გაყალბება. ასე რომ, ნუ გაგვიკვირდება ჩვენი გაყალბება არჩევნების, ჩვენი ჩატარებული არჩევნების ესე თქვა ხარვეზები, იმიტომ რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომელიც დემოკრატიის ფლაგმანად აღიქვება და უაღრესად დემოკრატიული ქვეყნის, მთავარი დემოკრატიული ქვეყნის ბაირაღი აქვს, აი ასეთი ამბები ხდება თურმე, რომელიც საბოლოო ჯამში არჩევნების შედეგს ეჭვის ქვეშ აყენებს. კიდევ ერთხელ მეორებ, დრომოჭმული სისტემა, გაუმართავი ელექტრონული ხმის მიცემის პროცედურა და ზოგიერთი სხვა აჩენს იმის საფუძვლიანეჯს, რომ არჩევნები იქ უხარისხოდ ჩატარდა და საერთოდ მთლიანად ეს სისტემა შესაძლებელია. ეს არის ერთი საკითხი, ერთი მხარე. მეორე ის, რომ ამერიკული საზოგადოება უაღრესად შეიცვალა. დღეს ის ამერიკა ისეთი აღარ არის, როგორც იყო თქვა 90-იანი წლების დასაწყისში, რადგან იმიგრაციის ტალღა მოგესალმებით უზარმაზარია, ის აღარ არის. აი გახსოვს ალბათ ფრაზა იყო ესეთი 90-იანი წლების დასაწყისში, რომ ამერიკა არის ქვაბი, რომელსაც შეუძლია ნებისმიერი ესე იგი ეთნოსისა და რელიგიის მატარებელი ადამიანის გადადნობა და საბოლოო ჯამში ამერიკული ტიპიური ამერიკელის მიღება. აი ეს ქვაბი უკვე აღარ მუშაობს.
vegar mușeobs, este ce pasă pe arcemi americani colegi pe sarom, le-am zis amboben rom, s-a zăgat de ba imdenat isti strapit empit izrdebarom, kvabi, patonat rotkot, kada dugebas, kada dnubas, amisas vegar aherheps. Anu, Americii șerte usate și gacita uzar mazar șre, adamia nebisa, romul stuisat, misarebia, is siketebi, romul is americul schorabis tesahlav stan, magram, americului politica, americului politicis principebi, democratiis principi, romul is icari, schorabis tesi, da schoada, schoam da guari, is meuradia. Tot avare iarare. Am temaze, pe ușa gargavalzele, s-a bolot zamși, rogor, ce am hedat, americului democratia, crizișia, garcul crizișia, politicului, se tocat, opat, crizișia, da, se vișe milia, gitratrum, s-a zăgat de obași, țalia, gacti, urta, ai, hșira ta, mi-i home, s-a obari, mi-i stau obaze, rom capitalism, principiari, șem de ghese, ghipuli, anu investiția, țarmoeba, saconeli, s-a condus șecmina, dar și mine chizeu puli. Nu puli, s-a condus puli, e marxist, formula e cu asta, e capitalism, e da, mă ha se tevele, mă gram. Trebuie și ei țuala, pentru că mă rog, America și Erte, Bruce, a debis, are puli, are armoi puli, s-a condus ogont, psalie, și șem troi, schoape, ranași, dacă ne gamăm din el, dacă ne șemosuli puli, ucui agarari, gata s-a debis, a hrid, America și biugeci, es puli, ucui agar midis, proletaris, ci BMD, anum țarmoebeli, agarare americani, de asemenea, sistemul moirua, da, ama gana piroba, zale, se tis activuri socialuri, cu pisicacene, romansat, s-a scos și pasabit, memar scane radicaleps, ezahia, e tu, cu șir dagi, e termini albat, trotski stebi, neotrotski stebi, roflat neotrotski stebi, vera, magra, o să scos și radicaluri, memar scane, cu pisicau de nebă, socoi, e viti zdeba, America și Ertu, Statele Unite, adgilobriu, clasicul, se tocat. Vreau să Americul, democratii, principeps, seriozul, dar pe smoglet, are o reuluba, am dulat, am cu ranași, dar ce în twist, e să alez seriozul și de gebis matare pe el, am dulat. America și Ertu, Statele Unite, mașini cu soplui politici, se tocat, udidesi, armarturi, udidesi, moțlili, hoși, de politicuri, probleme, iar conda. Dar de asta moțiile lui Hoi mi-a spus rom, se tocă, dar în acel nisop lui este tuis, toaliga da elo, mie heda. E clar, și de politicul un problemă, mi-a dinat și soala, se tocă, vitareba. Americul politicul establishment, izvlebul e, dacă avea bolii cu ziritat, am temis. E clar, rogor establishment, i-am zis la barak sa hrada vi scrapti, mi-a zis, chides cu asta obris tema, ma grame mi-a ghitat rom, mai magret arabah, smaulene, mai se cea era. Rom, americului, americii politicului, Hemzvanelova, vercea el tu am procesul, schoat, sacmitic, o dacă ai voli, vermea acție, Jerovani, ura trebuie de mii, o israț mii, o să vădă geam și am subregion și asta tot, Evraziul subregion și casa cu trebuie adgile, și au izolat, ca spis, scuisa, region și mohta, zalien seriozul, îți le vei biro, mele, zalien seriozul și te gebit. Gardzel deba, telim soplui osatui, ar ertholmit cu asamete, ce legi de ertholmi ore. Am sa kmeși, da sa uleti srul, da mačori za Ameriki, șerte, urișlat, srul, da mki robli statusi, ce moi parla, holod, da mholod. Tupca, da sa uleti dan, erti aktiuri, cu era naga muștarom, moc ga dat scutarom, am sa kmeși, oza, čartuli, am arto garabah sa gulismom, gulismom, evraziuri, sivci sa monakoči, ahlova musoliti sa monakoči, ki batonon, Escurana, Armoșta, Brexitis, ședegat, Euro, Capșiridan, Gasuli, Didi Britanet. Didi Britanet, Didi Hanie, Ocue, Rom, Stilops, Turketis, Meșue, Obi, Tavisi, Tarumat Gildoba, Tabrunos, Ahlova Musaulic, Cina Azia și Tugida. Tez Gamos, Disoda Șoris, Ozdat Hradegembers, Casulit lui Sosa Tradegember, s-a hatlat la un remod de nimic, uite, adre. Uite, britanicii s-au bolot datoi de Eurocavșirs, de pilul ianuar, s-a mătrat pe pilul ianuar, ca pormda s-a bolot, ca pormda chiar s-a bolot, ca uite, Eurocavșiri de. Tidi britanicii m-au numit de Ahali Helsecrule, baga porma, turketan, sau acel Helsecrule, ba tavisu poli, va ce robis, și s-a hep. Deci, s-ar arim, holot, vii de gau, ide, s-ar zalia seriozului,
Documentul romlis mihetuitat, didi curat reba, didi curat reba, esegi etmoba, am documenti, aram holot, ciuleveru, vacirobas, aramet, samhedro, politicul tanam șromlobas, vacirobis context, și rasagurule, samhedro, amunicii, ziara, rișet, zenaga, ridoza, se șem, de iert oblivit, armoi, bebișecules. Tu ga uitoare sinetro, tres. Turcetii, Hteba, Zardi, este imperiul ambiției biscuitului, Hteba, este survelic, Caucasiuri, Knebatu, Didi Caucasiuri, Knebatu, Eurasiul, care prostor, Ahlu, Amosaulul, politic, Sarmartul, de Ikundaro, Ikos, Hegemoni, dar mă uitgin, de Hlu, Britanii, Italienii, Italienii, Revs, Izamen, Eseni, da, roguri seriozul, Sulebebi, Mohteba, asta gurile, Sari, Kneba. Americii și Ertebuli State bis interesis șecuatis hardze, magram, oloșim tchovași, britanici, tavisi, ale vega muacina, tavisi surule vega ustadra, da go aviste baro, erti periodi, asta s-a scris ormos de ex-lam, da, didi britanici, e coerteti, udidesim, colonialuri sa hamcipo, dar o gurcean stavisi gavlene bis, ahtgena, naționalul mainz, surs. Ai turcătis meșiobi, stil absurd, se ticarco, am aliansit stil absurd, tau si gaulenebi, tai prunos regiunși. Sau și oris, are martu gaulenebi, tai prunos regiunși, are amit turcătis meșiobi, și a sustos rusetis gaulenebi, se ticarco, și rogorari, centralul Iazia, rogoricari, Caucasiis regiuni, Șauiscus regiuni, nu e practicat, se ticarco, titknis, dar ați aliansa interesua indoeti. Indoeții are Margareti, omoga sa nebat, britanului Gurgunis, da, mis Dakarguas, romelis, americii, da, jinebuli, motho, americii, șertebuli, state, mașinele, prezidenti, Roosevelti, da, jinebuli, motho, unit, mohta, este ormas, ormas, de exces, Churchill, tauizroze, da, pirda, Roosevelti, rom, holotim, șentrovași, pirib, da, isieras, americii, șertebuli, state, da, este da, holotim, ormas, de erticeli, tu, tata, ta, buda, britaneti, decolonizația, se da, pe rolul și indoetis, da, mă ochi de vlobas. Atât s-a spus de Excel, indoetima, da, mă ochi de vlobas, mă ipu, am ochi să ne bat. Agram britanetii trebuie de verul rigdeba, am pact, da, ustil obstrom, ca visi gaulene bi da e brunus, maximal rot, ai am sivce și să scuia pat pakistani didoet, indostanis, nahevar konzuli, sivce, ca și urzale s-a interesuat, urzale în activ urat, tanam șobul, nertmanitan, pakistani de turcheti, atomuri, tehnologii, Darkshi. Este arnișna, s-a spus că Pakistanul atomuri, romanii se axmas, atomuri era axmas, turcet, s-a spus că Pakistanul e hmareba turcet, rom, se echipna siseti sisteme, romanii se atomuri era ris, țire gabarite, bis atomuri era ris, se tocat s-a hmarat gamoi, e neba, s-a lecat tot danadgare. Deci, Pakistanul e turci, deci ne lebi, e tot obligat mușeoben. Aseti tipis tarat garebi șekmis taobas. Ehla, akia nertina bijie rom, turkets atomuri ieragi gauște, sabolo jamši vinari, turkets gamčerebele, martulebi tulis atmelie, imitom rom, gamčerebele, bis hosaknitari, da gaubul. Ehla, moglet, smoglet, mogi haze, ta e alianci, romeli cari, turkets a dat din Britanet čoris, Pakistan a dat turkets čoris, da čuina, kakva čuva și vartamdros, da čuina su kanali, sa toga gurebuli. Chirtilovati scen, ce dacă acolo e bule ruseti, romelis, stilops, tavisi kavline biar, dacă ar gozda, stilops, ale nactiuri, ecos, regiunși. Ai ramohta cuși în Moscovși, am șehodraze, ramohta Moscovși, am istau baze, ce s-a reclamat, ce li șemdec moga să ne. Caucasia, probleme bi, riske bi, da gamuțoie bi. Radio Georgian Times și Țarmogit Kent, mamuca areșitis sa autoroga da semas, caucasiuri accente bi. Valzele, ce îngadasemas, mi-e îngadasemas pirul nahevar și șeveța de moglet, omecul a emis tau baza reahte, am să plui și turb, ce îngadasemas mi-e merte pe și pune brivia, turb să plui și imdenia mea, mi-e merte Magram, ehlav, dacă pierd titrul, sau bari pe knebo, da imi stau bazar, am uhtat cu și Moscovși, zada spașinieni de alievi, șehten, ce am badat lui Putin. Ehla, nu, este decorativul și hodra e cu alții scrivrom, că nimic nu e bulim, agram. Ak beuri e cu la pare, kimi stau bazar, are ca ikneva ahali sa transportul cu anzebi, rom, se gazar,
ჯანული ტვირთები თურქეთიდან ნაცი გაევლის სომხეთის ტერიტორიაზე, რომ სომხეთში შესაძლებელი იქნება მის მოსახლეობას რუსეთში იმგზავროს მატარებლით, არა თვითმფრინავით, 30 წელი თვითმფრინავით დადიან და ეხლა მატარებლით აზერბაიჯანის ტერიტორიის გავლით, გარდა ამისა მათ შეულეთ მატარებლით ჩავიდნენ ირანში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დაპირება ბევრი იყო, საუბარი ძალიან ისეთი სერიოზული იყო, მაგრამ დეკორატიული იყო მეთქი, მოგახსენეთ იმ თვალსაზრისით, რომ ხლენიქს პაშინიანი სიტყვის თქმის საშუალებაც არ ჰქონდა, იმიტომ რომ არც ჰქონდა არაფერი სათქმელი, მართალი გითხრათ, უბრალოდ თავი ზაქნევით შემოიფარკლა. მაგრამ დანარჩენი საუბრები იყო ყველაფერი იმ სფეროდან, რომელიც პერსპექტივას განეკუთვნება, ესე იგი ეს გზები ან იქნება, ან არ იქნება. რისკინი გზა ამუშავდება, არ ამუშავდება, მაგრამ ესეც არ არის მთავარი. მთავარი ის არის, რომ კაცთა კითხვები, თუ ამუშავდება სარკინიგზო მაგისტრალი, ესე იგი, რომელიც დააკავშირებს ნახიჭევანის და მერე სომხეთის გავლით თურქეთს დანარჩენ აზერბაიჯანთან, საქართველოს რა ეშველება და მის სარკინიგზო, მის ვთქვათ სატვირთო პოტენციალს, მის ეს სატრანსპორტო სისტემა როგორი იქნება, სატრანზიტო პოტენციალს რა ეშველება და ასე შემდეგ. მე ხომ სპენელია და მე ამას გავაგრძელებ ამაზე საუბარს. აბაგისმენთ. მოგესალმებით ბატონო მამუკა. აღმოფიდობს. მოგილოცავთ ამდე გახალწეს, მაგასთან მთელ საქართველოს და რა თქმა უნდა დამდგარ ახალწეს. ასე თქვა უღრულოს ესას და ვიდობას რა თავარია მთელ ჩვენ რეგიონში და ვიტყოდი თავიდან თქვენ ამერიკაზე დაიწყეთ საუბარი და ვიტყოდი რომ არაფერი აღარ უნდა გაგვიკვირდეს ამ მოვლენებიდან და საერთოდ სანამ ცოტა ისეთი ხალხი ვასწავოთ ამ ქართველები რომ მიკვირია ხალხი ვარ ცოტა იმიტომ რომ ეგრევე რომ ერთხელ წავიდა მაშინ ატყდა მთელი ამბავი, ეხლა მეორე თვე წავიდა საერთოდ გადაირია ხალხი, რომ მაშინ რომ ჰილარი კლინტონი დაამარცხა ტრამპმა, მაგაზე გავარდით და გადავიდით და ეხლა ყველა არაფერი არ არის გასაკვირი, მოდით ის არ გავიკვირდეთ, აი 16-დან 20-მდე აქციები როა და დაგეგმილი პირდაპირ ბაიდენს ტყვიაც კი ესროლონ, ესეც აღარ გამიკვირდება უკვე, ისე რომ სოფლიო ისეა მოწყობილი და ისეთი რაღაცები ხდება, რომ მოდით ნურაფერს მოგარ გავიკვირდეთ, ეს არის და ეს ფი როგორც მე ვფიქრობდა, როგორც მე მგონია ჩვენ უფრო აი კაი მეგობრები და კაი მეზობლები უნდა ვეძებოთ. კი ვიცით ვინც არიან მეზობლები, მაგრამ უფრო მეგობარი ხალხი და რასაც ვაკვირდები ხო, აი ჩვენთან მე ჩვენს მიმართ მეგობრულად არიან ისეთი ხალხი განწყობილი, საერთოდ გაგიკვირდება. ახლა მე მოსკოვში ვსწავლობდი ადრე ნეტარხსენებულს კომუნისტების დროს და ყავდა ასე თქვა იგივე პაკისტანელები, ინდოელები, ავღანელები და ის სხვადასხვა ავღანელკაც რო უთხარი რომ თქვენი ჰაფიზულა ამინი აი კაცი იყო და ჩვენი ავღანელი სტალინლია მეთქი კაცი რამის შარულიდან ამოხდა და ხუტბა აღავლინა ჩემს სახელზე და ცოტა შემთხვა კიდევ იგივე ინდოელები ძალიან სიმპათიით არიან ჩვენ მიმართ განწყობილი ესეთი ხალხი თითქოს რომ ჩვენ არ გვჭირდება არაფერში ხო და ვასაც ვერ ვიტყვი ძალიან ახლო მეზობლებს და ასე თქვა მოძმეერებს ხახოს 1918 წელს აგერის მოძმეერი გვედიგა კართან თბილისის კართან მოვიდა და როარა მაზნიაშვილი ეს სულნათი კაცის და დიდებული გენერლის ვახერობა რა მოხდებოდა კაცმა არის და ასე შემდეგ აზერბაიჯანის არეთქვის უარს კიდე რაღაცეებზე და რა ვიცი ვისთან უნდა ვიმეგობრებთ ბატონო მამუკა ცოტა ისეთ კითხვას დაგვისვათ შეიძლება სარი მაგრამ მე მგონია როგორც მე მგონია გვინდა ზუსტად იგი ბრიტანეთი ძალიან გამიხარდა გავიდე ევროკავშირიდან და რა თქმა უნდა გაუყალბეს იმ მრავალდანჯულხარს კრომველის მიერ დატანჯულხარს შოტლანდიელებს იმ ხუთი ერთი გაყალბებულია ჯერ არ მეპარება და იმედია რომ შოტლანდია გამოეყოფა ერთხელაც იქნება ინგლისს და ზუსტად ეს ხალხი მესაც შოტლანდიელები, ირლანდიელები, ჩვენი ერთმორწმუნე სერბები და ფრანგები შეიძლება და ნუ გერმანელები რა თქმა უნდა, იმიტომ რომ გერმანელები ყოველთვის გვერდზე გოქნენ სანამ გაგვაწითლეს ინგლისმა ვაქცია გვერდი და იგივე და რუსებთან უნდა გვინდა არ გვინდა მეზობელი და ცოტა უნდა დავატოთ. აი ეს იყო ჩემი აზრი და თქვენ უკეთესად გვიტყვით რა თქმა უნდა. გაიხარეთ და დიდი მადლობა წინას. მადლობა. აი ეხლა რაც შეეხება სატრანსპორტო კორიდორთან დაკავშირებით, შეშფოთება, აი მეკვირია ხალხიო, კაი ტერმინია სხვადასხვა, საგერ ჩემმა ესე თქო მოხალაკემ ძალნა მის დაგვირეკა ეხლა და მართლა მეკვირია ხალხია, იმიტომ რომ ჟურნალისტები მას მერე კითხვის მისვენ გუშინდელი დღეს მერე არიქა დავიღუპეთ სატრანსპორტო კორიდორის კორიდორი გადადის ესე იგი სომხეთის ტერიტორიის გავლით და თურქული ტვირთები იქიდან აზერბაიჯანის ტვირთები თურქეთში, ტვირთები თურქეთში და ასე შემდეგ იქიდან გაივლის. ჩვენ თუ ესე ვიქნებით, ესე მოხდება ნამდვილად.
Asta curuelia. Carcul momentului tu ești amușiau da, anamușiau de pe anara, este sodașurist, de la limbiștinul domani tema, anul s-a transportat coridorii, somhetis teritorii, cavlit, somhetis teritorii, cavlit, turket, azerbaidjanis coridorii, anamușiau de pe anara, ce mă gargă, mă rog, cu atu amușiau da, este remeri rais, care concurenția. Ce mă gândesc, este plusul logoricari, zgua. Anu, zguis transportit modanile tvirtebi, a kidan gamomdinari chven shegvile chveni nebis karnahi, rom chven territorieze shemosuli tvirtebi unda tsavides am marshrutit magalit. Chven guak sashvaleba satarepo politika vatsarmovot iseti rogorits sajirva. Moklet, am nebismier gamotsveba shirdeba gaazrebuli mokmedeba, ara partkhapurtqi, ara korruptsia, ara vigatsebis tsilshi chasma, aramet gaazrebuli mokmedeba imistvis rom sashenol shemoatrialo Vitare, ba, colo, sunt hoași, șen conde, șeni nișa. Tore, nerviul oba, da, isterica și ceavarna, da, e mecuri oba. E sa sa corule, colo, și ați lebilet, colo, za marti vesar. Ai, chidem spenele. Gismet? Alo? Ho, gismet. Ai, mi-s gamo, că ne va veri sau le. Ne, arviți, cuveni, tema, tavidelit, dai, to, magram. Dacă am să facem mai exact tema asta la paracopte, sa transportăm tema asta dacă și revite. Am gândit, ai es, holodam, holodam, ha, cel de voda, inșim, sova și tu, sa cartoloși, și aste boli pro-rusului politica, dar se le muda și le se plăbi sahi. Mitorom, ruseț, ai israt ce în canar ad hops, practiculat, ad hops, Azerbaidjan, tanda, sunt cred că nimar teva și eu, ce în ramenelat, Chak Jiros, ai anaclis sporti, stas famravali proiectetan mimartebashi, rasa tsekhla uke pasukis gebulebidan gaumdinare Ivanishvili Kaurbis, imito rom mas mouzes pasukis geba. Is rom tavisi premier ministrobis dros Amerikashi ar tavida, ekhla rogoc partiis tavsdomare, is uke valdebuli ikneboda danarche ragatsebze akhali Amerikis khelisuflebisadmi, rakvia, bevr kitkhvaze pasukis gaetsa, magram rogoc chven khedat, kudi moitsvita da gaiktsa. Da. Că e gonia tehla. Izuleba tu ara i sevis politica, rusetiste, ara sahar bilu, sa cartoloși, da sa cuen, gremdeb, tavazeb, cuen, euroatlanticuri, cuenevis, agenții povis, sarumaz gremdeb, politicul se biron, ar copili havit rusetiste, sa sa zibro, patara cuenca, patara gibis economic, taravet copili havit ramhela tavat, zlieri economic, taravet bebetraza uzarmazari. Aram tsarat mao dli economiki rogortari Turketi rogortari Germania da sva nebismieri NATO-s khvekhana romelis territoriebi sadre konda mitatsebuli Rusets ginda Baltispeti ginda Chekheti da ginda Poloneti ai rogor goniat gamogvistrodeba tu ara radikalva situatsia tu kitkhis nishnitskes gata i vaim jurnalistes memgoni vinc ekhtebian tu Amerikis dghevandeli khelsuflebis tsuleba ra shedeges moedgan sakartveloshi dashebuli shetsmebis gamosatsolebat Trump ma dau și Putinii să facă ceva, ceva oligarh. Ca să gebea. Ert chitho și imdeni chitho, amas vermu asre treșuen. Program, or sa chit smaiți minte, și avea horomelit să aia ori respondentis, respondenti arcuiet, mohalakis chitho e bizdros, ca și gelta. Mie ramida, githatice, rasa gorulele, ola periodicul e bad, rasa gorulele, sa pule dinamiuri, gamitare, sa pule schore bisesia, sa pule schore bisesia, dinamiuri, procesi gamitare, sa tu arikne bad dinamiuri, procesi, ar excesuri, procesi, mai șida, sa pule periodicul e alianțul de taurdeba. Moglet, tu, cuerana, guindaro condestar, tu, sahamțipa, guindaro condestar, ola periodicul e gavitual, sunt razasaki, ola barake. Raunda Rusets, raunda Americii și Rusetul Status, raunda Schwas, este salke tema. Schodeșul, schide, ești halul meu, rebi, nu gauhti, ești cu ermida, am trei schaze, dar na ce ne sunt ola, ce nu mi-au vorbit, nu vaccin. Este meore, meore, smenelis, Bosna și Visuri, Kenis. Imitorul, sunt ola stavis interese, bec, dar sunt ola stavis și un nagaita, nu sai, tunda se sa transportă coridorii sau ora odutului, ba, am azi, metru elevs. Ce unde șeuți dotrom, iseti politica și ocunat? Rădăsați, s-a transportat politica aici, nu s-a tarifă politica aici, s-a tranzitor, razginat izdar, dar dacă economicul e politica, vă mergeți aici, nu trebuie unde liga, mulțumesc, vise apasuho. Dacă o gata unde ține bulii aici, nu o las interese, mă repiru lui și s-a cartul los interese. Viste nu unde vii mego brutu, ai imisina, suenil m-am uitat, s-a cartul los unde vii mego brutu, cartul halta, s-a cartul los mucala, chepte unde vii mego brutu, pirul rici.
ეს არის მთავარი, მე მაგ მეგობრობას ვერ ხედავ. მე ვერ ხედავ დღევანდელ პოლიტიკურ ცხოვრებაში, რომ ადამიანებს შეუძლიათ ერთმანეთი გაეტანონ ექსტრემალურ სიტუაციაში. Ai ძალიან ბანალურ რამეს ვიტყვი, ხვალ რო ომი დაიწყოს, მე ეს ხალხი როგორ მოიქცევა, არ ვიცით, რომ მახსოვს ერთხელ ომი როგორ დაიწყო, როგორ იქცეოდა, ნაწილი დუბაიში როგორ გარბოდა და ნაწილი ფრონტზე. Ასე რომ ჩვენი მთავარი ამოცანა კონსოლიდაცია, კონსოლიდაცია საღი იდეებისა და საღი პროექტების გარშემო. Შეუძლებელია ეს რასაკვირველია ხოლმე დღევანდელი ვითარებიდან გამომდინარე, ნებისმიერ თქვენთანგან იყოს რომ შეუძლებელია, მაგრამ ასეთი ფურცლებიც ჰქონდა საქართველოს ისტორიას თუ გადავფუცლავთ, ნახავთ რომ იქ მომხდარა ერისეთი კონსოლიდაცია წარმოუდგენელი, როდესაც იყო სწორედ პოლიტიკური იდეა, როცა ქართული დროშა სწორედ ფრიალებდა და როცა სწორედ პოლიტიკური ლიდერი ყავდა ქვეყანას. ახლა რა შეიძლება პოლიტიკურ ლიდერს? ივანიშვილის სასვლის თავაზე არ შემილია თქვა. ერთი ობიექტურობისთვის უნდა გითხრათ, რომ გავარნებოთ ამ სისულელეს თავი გაუთავებას ამ რუსი ოლიგარქის სახლს. პირადად ჩემთვის აქვს ნათქვამი ივანიშვილს სხვებს ახლა რასაკვირველია უთხრა და თავის წერილშიც დაწერა, მაგრამ ეს ფრაზა ჩემთვისაც აქვს ნათქვამი, რომ მისთვის პოლიტიკა არ არის მთავარი გამოწვევა, მთავარი სურვილი პოლიტიკაში ყოფნა, ეს ჯერ კიდე 2011 წლის ბოლოს და 2012 წლის დასაწყისში იყო. და რომ ის 2-3 წელიწადში შეეცდება რომ შექმნას ისეთი გუნდი, რომელიც ქართულ პოლიტიკას უხელმძღვანელებს ჩვენი გამარჯვების შემთხვევაში, ესეც თქვა მაშინ და მე უნდა წავედი პოლიტიკიდან. ალბათ წავალო კი არა, უნდა წავედი, იმიტომ რომ არ მაინტერესებს. მაგრამ ვითარება საშუალება არ მისცა ამის. ეხლა ის რომ ივანიშვილი ადრე თუ გვიან პოლიტიკიდან წავიდოდა, ჩვენთვის ვინ საქმეშია ჩახედული ნათელი იყო. და წავიდა პოლიტიკიდან. ადამიანმა მიიღო ეს გადაწყვეტილება, ამიტომ ისტერიკაში რატომნა ჩავარდეს, ხალხი მე ვერ გავიგე, განსაკუთრებით მოწინააღმდეგეები. ხო უნდოდა თუ წასულიყო და წავიდა. ახლა რა შეიძლება ქველმოქმედებას? კაცმა უზარმაზარი საქმე გააკეთა. ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადადგა მიმართულებით, ასაც ქველმოქმედება ქვია. ახლა ერთია რომ თქვათ იმ ფონდ ქართულ ფონდისში მოკრებილი ამხელ აქტივის განკარგვა როგორ მოხდება და ვინ იქნება ამის ხელმძღვანელი და როგორ მოხმარდება საქველმოქმედო საქმიანობას. ამაზეა პასუხი გასაცემი, იმიტომ რომ თავისთავად ცუდი რა გააკეთა. ახლა როცა ივანიშვილს აკრიტიკებს ისეთ ფორმად ამციხლოს რომ რა თქმა ივანიშვილს აკრიტიკებს ისეთი ხალხი, რომელიც რომელსაც თვითონ აქვს უამრავი დანაშაული ჩადენილი. მე მაგალითად გქონდა პრეტენზიები და ყოველთვის მეკნება ივანიშვილის და ქართულის ნებისმიერ მიმართ ეს იყო სამართლიანობის არაღდგენა, იმ ხალხის მორალური, ესე ვთქვათ, მორალური ზიანის არანაზღაურება იმ ხალხისთვის, ძიმესი მდგომარეობაში იყო წლების განმავლობაში, ციხეებში იქნებოდა თუ ტერორში იქნებოდა თუ გაგძევებული ქვეყნი და ადამიანები, რომელიც ოჯახები დაუნგრიეს, ოჯახის წევრი მოუკლეს, აი ამათვის მე მორალურ კომპენსაციას უმოძებნა ლაპარაკობ გულისხმობ ღირსების აღდგენას. ხო და აი ეს კი ბატონო, ამის თავაზე ვაკრიტიკოთ, მაგრამ ისინი ოპოზიცია ხო ამას ვერ იტყვის, იმიტომ თვითონ იყო მონაწილე ამ ადამიანების ცხოვრების დანგრევაში და აქედან გამომდინარე ამის თქმა აღარ შეუძლია. ასე რომ ივანიშვილი შეიძლება საყვედური უთხრა რამეზე, მაგრამ რასაც რაც ახლა გააკეთა, აქ სასაყვედუროს მე ვერაფერს ვერ ხედავ. პასუხისგებლობას გაექცევა. ესე იგი რა გამოდის, რომ მარტო ივანიშვილი ყოფილა ქართული პოლიტიკური რეალობა დანარჩენის ხულ არც თქარელი პოლიტიკოსების გაკეთება არ შეუძლია. ის სხვა საკითხია, რომ მართლა ბევრია ქართულ პოლიტიკურ სპექტში ადამიანი, რომელსაც ორბაც ვერანდობდა ადამიანი, მაგრამ ესეა სოფლიო პოლიტიკა სამწუხაროდ. ჩვენ ყოველთვის მაღალი ხარისხი გვინდა. ბუნებრივია, სწორია, მაღალი ხარისხი უნდა იყოს. მეც არ მომწონს, რომ ესენი ზოგიერთს გულისხმობ პოლიტიკაში არიან. მაგრამ ეს ის ხალხია, რომელიც ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ბევრი თქვენთანგანმა და ჩვენ ყველამ კარგი ესე თქვა დავირჩიეთ. ასე რომ ნუ გაგვიკვირდება. რა ხალხი, რა ერი ის ბერიო ნათქვამია, ხო? მე ვიცი რომ ახლა ზოგიერთ რამეში შეიძლება ცოტა ტენდენციური ვარ, მაგრამ არ მოგახვე თავზე ჩემას, უბრალოდ მე ჩემი სათქმელი ვთქვი. კარგიც უნდა დავინახო და ცუდიც უნდა დავინახო. ამ კაცმა ბევრი რამე გააკეთა, შეიძლება ზოგი რამ არ გამოვიდა, მაგრამ ადამიანია ისიც, თუმცა ჩვენ ეს მეორე გვაუწდება ხოლმე, როცა პოლიტიკოზე ელაპარაკი და მაქსიმალურს მოვითხოვთ ყოველთვის. ხო მაქსიმალისტები ვართ ბუნებით. მაქსიმალისტი ინდივიდუალისტები. კარგი, მოკლედ ამით დავამთავროთ დღევანდელი გადაცემა. მომავალ შეხვედრა რამდენი და თუ რამე ამბავი მოხდა ამასობაში, იმაზეც გვექნება მსჯელობა მომავალ გადაცემის დროს. კარგად იყავით. კავკასია. პრობლემები, რისკები და გამოწვევები. რადიო ჯორჯიან ტაიმსი წარმოგიდგენთ მამუკა არეშიძის საავტორო გადაცემას „კავკასიური აქცენტები“.